vizitii în Turcheci. Tren kıtası, merhaba. Full. Nasılsınız? Full. Sizler de sağ olun. Ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ თუ როგორ მიაცილებენ პრემიერ-მინისტრის ესკორტს რეჯეპ ტაიპ ერდოღანის სასახლისკენ. Ეს არის დახვედრის ოფიციალური ცერემონია, საკმაოდ მაღალი რანგის სახელმწიფო ვიზიტების დროს ტარდება ასეთი ცერემონიები და როგორც დელეგაციის წევრები, მათ შორის საქართველოს დელეგაციის წევრები აღნიშნავენ, ეს კიდევ ერთხელ მიუთითებს თუ რა დონეზე არის საქართველოსა და თურქეთს შორის ურთიერთობები. Სწორედ ის რომ დღეს სახელმწიფო ვიზიტი დაიგეგმა და შედგა ირაკლი ღარიბაშვილის თურქეთში, მიანიშნებს, რომ თურქეთი არის ერთ-ერთი მთავარი პარტნიორი საქართველოში. Აღსანიშნავია, რომ თურქეთის პრეზიდენტის ადმინისტრაცია მათ გაავრცელა ოფიციალური პრესრელიზი, სადაც საუბარია იმ საკითხებზე, რომელზეც შედგება დღეს მოლაპარაკებები. Ეს ბუნებრივია იქნება ყველა ის ურთიერთობა, რომელიც მიმდინარეობს ორ ქვეყანას შორის, მათ შორის სავაჭრო ურთიერთობები, რადგან ერთ-ერთი მსხვილი პარტნიორია ამ მხრივ თურქეთი საქართველოსთვის. Ასევე საინტერესოა, რა საკითხებზე ისაუბრებენ ნატოსთან მიმართებაში, რადგან როგორც ვიცით, უნდა ჩატარდეს სამიტი და სადაც განხილული იქნება ნატოს ღია კარის პოლიტიკა. Უკვე ვისმენთ განცხადებებს, რომ ნატოს წევრი ქვეყნები მოუწოდებენ პოლიტიკურ ლიდერებს, რომ მათ მღიად დაუჭირონ მხარი და კიდევ უფრო გააძლიერონ მხარდაჭერა ასპირანტი ქვეყნების მიმართ. Ეს არის სწორედ საქართველო და უკრაინა და ბუნებრივია ამ მხრივაც საინტერესოა, რა საუბარი შედგება თურქეთისა და საქართველოს ხელმძღვანელ პირებს შორის. Ასევე ერთ-ერთი თემა სავარაუდოდ იქნება შავი ზღვის რეგიონი და რეგიონის უსაფრთხოება. Ამ მიმართულებით ჩვენ ნატოს გენერალური მდივნის განცხადებებით მოვისმინეთ, რომ შავი ზღვის უსაფრთხოების მიზნით გაგრძელდება მხარდაჭერა და ეს ნაწილიც საინტერესო იქნება. Პრემიერ-მინისტრის ესკორტი უკვე რეჯეპ ტაიპ ერდოღანის საპრეზიდენტო რეზიდენციაში არის. ეზოში შედგება ახლა ეს დახვედრის ოფიციალური ცერემონია, შესრულდება ორივე ქვეყნების სახელმწიფო ჰიმნები და ამის შემდეგ უკვე დაიწყება პირისპირ შეხვედრა.
Da, hodri se oficialuri ceremonia ședga.